მოგესალმებით, ვინც გადაწყვიტეთ პირველ საათამდე სწორედ პირველს უყუროთ, გადაცემა პირველამდე ვარდისფერ ოქტომბერს უერთდება და დღეს ჩვენ გავიაზრებთ, რომ ძუძუს კიბოს პრევენციისთვის სკრინინგი აუცილებელია. ასევე პირველამდე რას პირდებიან თეატრალური ფესტივალის საჩუქარის მესვეურები ქართულ მაყურებელს. ესპანეთის საავტორო ფილმების ფესტივალზე საქართველოს საპატიო სტუმრის ქვეყნის სტატუსი წარდგება და დღეს გაიგებთ, რომელი ორი ქართველი რეჟისორი მიიწვიეს ჟიურიში კინოფესტივალზე, რომელიც ესპანური კინემატოგრაფის ყველაზე სახელგანთქმულ და ტიტულოვან რეჟისორებს უკავშირდება. ასევე დღეს გაიცნობთ ადამიანებს, რომლებიც რუსთავის ფესტივალში ამტკიცებენ შეუზღუდავი შესაძლებლობები, რომ არ არსებობს. მოკლედ დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. როდის ვარდისფრდება ოქტომბერი? რა დაავადებას ეხმიანება მსოფლიოს სხვადასხვა აქტივობებით და რას უერთდება საქართველოს უკვე მე-14? საერთაშორისო კამპანია, რომელსაც დაავადებისგან ქალების დაცვა შეუძლია. ვარდისფერი მსვლელობა ძუძუს კიბოს წინააღმდეგ. ნახეთ პირველამდე. ესპანური კულტურის ფოკუსი, როგორც მთავარი მოვლენა. ფესტივალის მიერ წარმოებული პირველი კოპროდუქცია და სრული პროგრამა წლევანდელი საჩუქრისგან. 22 წელი მიხეილ თუმანიშვილის სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალზე. 4 დღეში თბილისში საჩუქარი იწყება. როგორ ცვლის ქუჩის მხატვრობა ქალაქის ურბანულ იერსახეს? როგორ მკვიდრდება თბილისში სტრიტ-არტი? რა შრომას ითხოვს და რა ეტაპებს გადის ბეტონის ტილოზე გადატანილი შემოქმედებითი და ხშირად კონცეპტუალური იდეა? რეპორტაჟი ხარაჩოებიდან ნახეთ გადაცემაში პირველამდე. მოგესალმებით ყველას. დღეს ჩვენი Facebook პოსტი ეხმაურება ზოგადად ჯანმრთელობას. და ასეთი კითხვა გვაქვს. წელიწადში რამდენჯერ სტუმრობთ ექიმს პრევენციისთვის ან პროფილაქტიკისთვის? როგორც ვიცით, ქალებში ყველაზე გავრცელებული კიბოს სახეობა არის ძუძუს კიბო, რომელთანაც ყველაზე ეფექტური ბრძოლის ხერხი არის ადრეულად დავაფიქსიროთ და პრევენცია მოვახდინოთ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ექიმთან არა მარტო მაშინ მივიდეთ, როცა ცუდად ვართ, არამედ როცა კარგად ვართ და უბრალოდ გამოვიკვლიოთ ჩვენი ორგანიზმი და მოვახდინოთ რაიმე გაუთვალისწინებლის პრევენცია. მე მოგვიანებით დაგიბრუნდებით ვებ ამბებით და ამ თემასაც კიდევ დავუბრუნდები. რაიცით სკრინინგის შესახებ, ესეც მოგწერეთ, აბა გადავამოწმოთ თქვენი ცოდნა იმისთვის, რომ გააზრებას აუცილებლად უნდა ახდეს მოქმედება და ამაში დღეს დაგვარწმუნებს ჩვენი სტუმარიც, ის მზად არის თქვენს კითხვებსაც უპასუხოს. ესპანეთში ვილიადოლიდის საერთაშორისო კინოფესტივალზე საქართველოს საპატიო სტუმრი ქვეყნის სტატუსი წარდგება ქართული ფოკუსის ფარგლებში. მაყურებელი ბოლო 20 წლის განმავლობაში შექმნილ 20-ზე მეტ ქართულ ფილმს იხილავს, მათ შორის თინათინ ყაჯრიშვილის ჰორიზონტი, გიორგიოვაშვილის სიმინდის კუნძული და რეზო გიგინეიშვილის მძევლებიც იქნება ნაჩვენები. ვილიადოლიდის კინოფესტივალზე ნაჩვენები იქნება ასევე კოტე მიქაბერიძის 1929 წელს გადაღებული ფილმიც ჩემი ბებია, რომელსაც ცოცხალი შესრულებით რეზო კიკნაძის ტრიო გააფორმებს. მთავარ საკონკურსო პროგრამაში მოხვდა ლევან აკინის ფილმი და ჩვენ ვიცეკვებთ. აღსანიშნავია, რომ ესპანეთში კინოფესტივალის ჟიურიში ორი ქართველი კინორეჟისორი იქნება, ფეთი მაჭავარიანი და ნუცა ალექსი-მესხიშვილი. ასევე ფესტივალი ქართული კინოს შესახებ გამოსცემს ორენოვან წიგნს ქართულ და ესპანურ ენებზე, სადაც კინომცოდნეების ნელა უჩიაურის, ზვია დოლიძის და ირინა დემეტრაძის სტატიებიც შევა. კინოფესტივალი ესპანეთში ამ შაბათს დაიწყება და ერთი კვირას გასტანს. ვილიადოლიდის კინოფესტივალი 1956 წლიდან იმართება და იგი ესპანეთში საავტორო კინოს ყველაზე მნიშვნელოვანი ფესტივალია, იმიტომ რომ სხვადასხვა დროს ის პედრო ალმადოვარის, კენ ლოუჩის, არტურ პენის, ინგმარ ბერგმანის, ლუკინო ვისკონტის, ფრანსუა ტრუფოს სახელებს უკავშირდება. მცხეთობასვეტი ცხოველობის დღესასწაული ძველი დედაქალაქის ცენტრში გუშინ გალა კონცერტი დასრულდა, საღამოზე, რომელსაც ნიკოლოზ რაჭველი დირიჟორობდა, ევგენი მიქელაძის სახელობის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად ნინო ქათამაძე, ეკა მამალაძე, ნატალია ქუთათელაძე, მარიამ როინიშვილი, გიორგი სოფიტაშვილი, გორის ქალთა კაპელა და სხვა მუსიკოს-შემსრულებლები იღებდნენ მონაწილეობას. სპეციალურად ამ დღისთვის გალაზე შესრულდა რამდენიმე ქართველი კომპოზიტორის, მათ შორის გია ყანჩელისა და რევაზ ლაღიძის კომპოზიციები. საღამოზე ქალაქის მერმა გიორგი კაპანაძემ მაესტრო ნიკოლოზ რაჭველს მცხეთის ერთგული მეგობრის წოდება მიანიჭა. კონცერტი წელს პირველად სახალხო ფესტივალის ფუძეობის ფარგლებში ჩატარდა.
ეს კონკრეტული დღესასწაული აერთიანებს სრულიად საქართველოს. ბევრი ზოგადად სიმბოლოები საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია და ეს რელიგიური დღესასწაულები და განსაკუთრებით აქტიური და აქტუალური ხდება იმ დროს, როდესაც ჩვენს ქვეყანა ძალიან ჭირდება გაერთიანება. ჩემი ძალიან დიდი ხნის ნატრა იყო, რომ სვეტიცხოვლობის დღესასწაულზე ორკესტრთან ერთად ჩამოსულიყავი მცხეთაში და ამ ისტორიულ ჩვენ დედაქალაქში ჩაგვეტარებინა კონცერტი. ეს შევძელით ძალიან გახარებული ვარ. ჩემთან ერთად არის არაჩვეულებრივი თანავარსკვლავედი მუსიკოსების, მომღერლების, შემსრულებლების და პროგრამა შევადგინეთ ქართული მუსიკით. ვლოცავს სრულიად საქართველოს და მცხეთელებს სვეტიცხოვლობას და მცხეთობას. ბავშვობიდან მიყვარდა დღევანდელი დღე და დღემდე რჩება, რა თქმა უნდა, ასე და მე ბედნიერი ვარ, რომ დღეს ვარ ამ საოცარ ქალაქში, საოცარ ადამიანებთან ერთად, არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან ერთად და ბედნიერი ვარ და პატივია, რომ ვიღებ ამ კონცერტში მონაწილეობას. ბრიტანულმა რადიო არხმა BBC 2 21 საუკუნის ბესტსელერი მუსიკალური ალბომები გამოავლინა. ყველაზე გაყიდვადი 40 ალბომის სათავეში ბრიტანელი მუსიკოსის ადელის კრებულია, სახელწოდებით Adele's 21, რომელიც მომღერალმა 2011 წელს 21 წლის ასაკში გამოუშვა და გამოცემიდან დღემდე მისი 5 მილიონზე მეტი ეგზემპლარია გაყიდული. ამავე ჩამონათვალშია მესამე პოზიციაზე ადელის ბოლო ალბომი 25-ით, მოხვდა გაყიდვებით მეორე ადგილზე BBC სიაში Amy Winehouse's ალბომი Back to Black არის წარმოდგენილი საუკეთესო ხუთეულში ორჯერ აღმოჩნდა მუსიკოსი Ed Sheeran-ი. ათეულში ასევე შევიდა James Blunt-ის, Leona Lewis-ის, Michael Bublé-ის, Dido-s და David Gray-ის მუსიკალური კრებულები. Simone Biles-ი რეკორდი ამერიკელი ტანმოვარჯიშე, აბსოლუტური მსოფლიო რეკორდსმენია, შტუტგარტში გამართულ შტანვარჯიშის მსოფლიო ჩემპიონატზე მან პირველი ადგილი და თავის კარიერაში 25 მედალი მოიპოვა. ამ რაოდენობის ჯილდო მსოფლიო ჩემპიონატზე მოასპერეზე არც ერთ ტანმოვარჯიშეს არ აქვს. ამ გამარჯვებამ მუშაობის გასაგრძელებლად კიდევ უფრო მეტი თავდაჯერებულობა და სტიმული შემმატა. ჩემთვის ციფრებს მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი ქვეყნის სახელით ჩემპიონატებზე ღირსეულად წავხვდე. განაცხადა 22 წლის სპორტსმენმა. 25 მედლით ბაილზმა ტანმოვარჯიშე ვიტალი შერბოს რეკორდი მოხსნა, რომელმაც 1990-იან წლებში 23 მედალი შეაგროვა. ახლახანს კი ბაილზის მიერ ტანმოვარჯიშის მოედანზე შესრულებულ გამორჩეულ მოძრაობებს მის საპატივსაცემოდ ბაილზი და ბაილზი 2 დაარქვეს. ეს კონკრეტულ ილეთებს უკავშირდება, როგორც ხვდებით ეს სახელწოდებები. The only regret was failing once more at conquering the uneven bars. The only apparatus on which 45,000 ტუჩსაცხი ძალადობის მსხვერპლ ქალებს განსაკუთრებული საჩუქარი თავშესაფრის ბენეფიციარებს ამერიკელმა შერილ კალენდარმა კერლენმა გადასცა იდეა მას რამდენიმე წლის წინ ფლორიდაში ოჯახური ძალადობის მსხვერპლი ქალების თავშესაფარში მოხალისედ მუშაობის შემდეგ მოუვიდა. როდესაც ეს ქალები ახლოს გავიცანი, მივხვდი თუ როგორი დაბალი თვითშეფასება ჰქონდათ მათ. მიუხედავად გარეგნული სილამაზისა, შინაგანად ისინი დათრგუნულები იყვნენ და არასაჭიროდ გრძნობდნენ თავს. შერილს ჯერა რომ ნაჩუქარი ტუჩსაცხები მათ თავდაჯერებულობას და სიცოცხლის ხალის შემატებს. ის ყოველთვის ყიდულობს და თან ატარებს ტუჩსაცხების ნაკრებს ვორქშოპებზე, რომლებსაც სხვადასხვა თავშესაფარში მართავს. დასასრულს კი კოსმეტიკას შეკრებილ ქალებს უზიარებს. ამ ხნის განმავლობაში შერილმა 45,000 პომა და 200 სხვადასხვა თავშესაფარში დაარიგა.
ვინ არიან ადამიანები, რომლებიც საკუთარი ნიჭის წარმოჩენით ამტკიცებენ, რომ სპეციალური საჭიროებების მიუხედავად მათი შესაძლებლობები შეუზღუდავია. რუსთავმა უმასპინძლა საერთაშორისო ფესტივალს სახელწოდებით ივერია ბრილიანტსი, სადაც 7 ქვეყნის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. 1 წლის წინ დაარსებული ფესტივალი შშმ პირების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას უწყობს ხელს. ივერია ბრილიანტსის მონაწილეებსა და გამარჯვებულებს მიშა ტალახაძე წარმოგიდგენთ ახლა თავის რეპორტაჟში. შაბან მამედოვი 18 წლის. თაკო საგინაძე 25 წლის. ლუკა მარგველაშვილი 11 წლის. ელენე ბელაია 37 წლის. უკვე მეორე წელია ფესტივალის სახელწოდებით ივერია ბრილიანტსი სპეციალური საჭიროებების მქონე პირებს ერთ სივრცეში სცენაზე უყრის თავს. წელს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების სიმღერის, ცეკვის და ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალმა საკუთარი თავის წარმოჩენის საშუალება 7 ქვეყნიდან მოწვეულ კონკურსანტებს მისცა. ფესტივალი წელს უკვე მესამედ ჩატარდა. რა თქმა უნდა ძალიან მომწონს ეს ფესტივალი, იმიტომ რომ საქართველოში შეიძლება ითქვას ერთადერთია ეს ფესტივალი და ეს ფესტივალი ჩვენ შშმ პირებს ერთად ასე თქვა თავს გვიყრის და ასევე ახალი შშმ-ებისა და ახალი ნიჭის გამოსაჩენად არის მშვენიერი ფესტივალი. ცხოვრობ მარნეულში 6 წლის ვიყავი, როდესაც დავიწყე სათამაშო ასე ვთქვათ კლავიშიან ინსტრუმენტზე რაღაცა სიმღერის ნაწყვეტის აწყობას, რომელიც არ გამომდიოდა რანაირად. შემდეგ ჩემმა ოჯახმა შეამჩნია ჩემი მუსიკისადმი მიდრეკილება და შემიყვანეს მარნეულის კულტურის ცენტრში მუსიკის მასწავლებელთან, სადაც დავიწყე მუსიკალური განათლების მიღება. მე ცხოვრობ ქალაქ ბათუმში, სწავლობ აჭარის ხალხური ხელოვნების სასწავლებელში მუსიკის განხრებ. ამავდროულად ვსწავლობ ინფორმაციის ტექნოლოგიაზე კოლეჯ პლეკში. IT მიმართულებით. გატაცებული ვარ მუსიკით, რადგან ბავშვობიდან მღერი. ვსწავლობდი ქალაქ თბილისის 200 მიერ უსინათლოთა საჯარო სკოლაში, 12 წლის განმავლობაში ვცხოვრობდი თბილისში, მშობლების გარეშე. დღეს ჩემთვის შეზღუდული შესაძლებლობა არის გარემო, სხვა მეტი არაფერი. რადგან ეს დამოუკიდებლად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ვერ ვახერხებთ გადაადგილებას. ელენე ბელაია ივერია ბრილიანტსის ერთ-ერთი მონაწილეა. უკვე წლებია მშობლებს ეძებს. უშედეგოდ დასრულდა დედასთან დაკავშირების რამდენიმე მცდელობა. მიუხედავად ამისა, იმედს არ კარგავს და მიიჩნევს, რომ მშობლებს ხმას ამ ფესტივალის წყალობით მიაწვდენს. გავიზარდე სენაკში ბავშვთა სახლში. პატარა ვიყავი. რო დედაჩემმა მიმიყვანა და მე არ ვიცოდი, რომ დედაჩემმა მიმიყვანა და რო გავიზარდე. პატარა რო ვიყავ, მეგონა რომ დედაჩემი ვიზრდა, თუ მე ყოფილა ციცა. მე ოცნება მქონდა, რომ სული მქონდა, რომ ჩემი საკუთარი მშობლები მომეძებნა. 14 წლის ვიყავი სენაკში. მე რო ბავშვთა სახლი დაიკეტა, გადმომიყვანეს მარტყურში. მე წერილით გავაგზავნე ჩემი დედაჩემის და მომივიდა უარყო. აი ზოგმა მითხრა, კახეთში გადავიდაო დედაო, ზოგი მეუნება უკრაინაშია, ვერ გავიგე ზუსტად. და სურვილი მაქვს, რომ ნახო ჩემი საკუთარი დედა. გალინა, შატალინა მამაჩემს ქვია არმაისი და მაქვს ოცნება რომ მოვიდეს და გულში ჩავიკრა. ლუკა მარგველაშვილი იმღერებს ქართველების ერთიანობაზე, რომელიც დღეს ასე ძალიან გვაყვია. პირველად მე დავიწყე სიმღერა, სახლში მღეროდი. მე მომინდა რომ მევლო ვოკალზე. ჩემი სიმღერა დაიწყო იქიდან რომ 2018 წელს ჩატარდა ფესტივალი ივერია ბრილიანტსი, სადაც ავიღე გრან-პრი და უკრაინაში გავიმგზავრე, სადაც ვიმღერე ფრენკ სინატრას ალელუია ინგლისური და კონცერტზე ვიმღერე თამარ გვერდწითელის საქართველო. მე არ ვარ
შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი და მე შემიძლია რომ ყველაფერი გავაკეთო. და არ დაგავიწყდეთ, შემოისეირნოთ ჩვენს Facebook გვერდზე, პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად, სადაც დაგვხვდებათ ასეთი კითხვა, წელიწადში რამდენჯერ სტუმრობთ ექიმს პროფილაქტიკისა და პრევენციისთვის და დაგვიტოვოთ თქვენი კომენტარი. ახლა რაც შეეხება ვებ ამბებს. მოკლედ, Hyundai-მ ოლიმპიური მოცურავე გამონაბოლქვში არ ბენინა. ოღონდ სანერვიულო არაფერი არ არის, გამონაბოლქვი არც ისე საშიში იყო, რადგან მხოლოდ წყალბადისა და უმეტესად ჟანგბადისგან შედგებოდა. მოცურავე ჩასვეს ასეთ დალუქულ ბუშტში, სადაც მანქანის გამონაბოლქვი შედიოდა და მოცურავის ჯანმრთელობას არანაირი საფრთხე არ შეექმნა. ჟანგბადის გამონაბოლქვი შესაძლებელია ამ მანქანის ახალი ძრავის წყალობით, რომელიც წყალზე მუშაობს, უпростоრად წყალბადზე. და ერთადერთი რასაც გამოყოფს არის ჟანგბადი და სულ მცირე რაოდენობის წყალბადი. მაინც იფიქრეს, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის დასრულებული მთელი ეს პროცესი, იფიქრეს ამ კლიპის გადამღებებმა, რომ მოდით ექიმები მაინც ვიყოლიოთ გადამღებ მოედანზე, რათა მათ დაედასტურებინათ, რომ მოცურავის ჯანმრთელობას არანაირი საფრთხე არ ემუქრებოდა, რაც მათ გამოისანით დაადასტურეს. ახლა გადავიდეთ წარსულზე და ყველამ ვიცით, რომ დავინჩი ასეთი ინოვაციებზე, უფრო მაგარი ინოვაციებს შექმნიდა, რაც ცოცხალი რომ ყოფილიყო. და უკვე 500 წლის წინანდელი ხიდის მოდელი მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ინჟინერებმა გააცოცხლეს და 3D პრინტერის მეშვეობით მცირე ზომის მოდელი შექმნეს. ეს ხიდი შეიქმნა 1502 წელს, ამ ხიდის დიზაინი სპეციალურად ოტომანების იმპერატორის დაკვეთით, რომ დაეკავშირებინა სტამბული გალატასთან. წარმოიდგენ, თუ სტამბულში ნამყოფი ხართ, რამხელა მანძილი უნდა დაეფარა ამ ხიდს. და ეს ხიდი არის 280 მეტრი სიგრძის და არანაირ ჯებირებს არ იყენებს, რაც მაშინ ინჟინერიის სრული ინოვაცია იყო და მსგავსი არაფერი მანამდე არ შექმნილა. მაგის მერე რა თქმა უნდა უფრო რთული რაღაცები გააკეთა კაცობრიობამ, მაგრამ იმ პერიოდისთვის დავინჩის ეს შემოქმედება წარმოუდგენელი იყო. ის 10 ჯერ უფრო დიდი იყო, ვიდრე ნებისმიერი სხვა ხიდი იმ დროს. ეს ხიდი რომ აშენებულიყო, ვარაუდობენ მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ინჟინერები, რომ დღესაც იდგებოდა. გააჩნია რა მასალისგან აშენებდნენ, მაგრამ ოტომანები ალბათ კარგ მასალას გამოიყენებდნენ. სამწუხაროდ არ აშენდა ეს ხიდი და ვარაუდი არის, რომ ეს დიზაინი საერთოდ სადღაც წუთზე ნაკლებში შექმნა დავინჩი, მისე მიხატა რაღაცა უბრალოდ. დავინჩის ხიდიდან მოდით გლდანის ხიდზე გადავინაცვლოთ. ნინო, როგორც ვიცი, შემდეგი სიუჟეტი გვაქვს ქუჩის მხატვრებზე. კი, street art-ს იგივე ქუჩის მხატვრობას მრავალწლიანი ისტორია აქვს და მთელ მსოფლიოში პოპულარობით სარგებლობს. ბოლო წლების განმავლობაში ქუჩის მხატვრობამ საქართველოში წყარად მოიკიდა ფეხი და street art-ი თბილისშიც ისე დამკვიდრდა, რომ დედაქალაქის ურბანული სახე უკვე საგრძნობლად შეცვალა. მაგრამ საინტერესოა, ხო, რა ეტაპებს გადის ბეტონის სტილოზე კონცეპტუალური იდეა. მხატვრობა, რომელიც განსაკუთრებულ გამბედაობას და ენერგიასაც კი ითხოვს. ჩვენი რეპორტაჟი ხარაჩოებიდან მინდა წარმოგიდგინოთ სწორედ ახლა. თბილისის ქუჩებში და არა მხოლოდ ასეთ მასშტაბურ ფერად ნახატებს უკვე ხშირად ხვდებით. ვათვალიერებთ, ვაფასებთ და ვუღებთ ფოტოებს, თუმცა ბევრმა არ იცის არც ამ ნამუშევრების ავტორების ვინაობა და არც ის თუ რა გზას გადიან მხატვრები იდეიდან ქუჩის მხატვრობის მზა გიგანტურ ნიმუშებამდე. გლდანის ხიდზე ეს ნახატი რამდენიმე დღეში დასრულდება და გასწრითარდებულ ქალაქის ქუჩებს კიდევ ერთი ნამუშევარი შეემატება. ჩვენ მოგიყვებით, როგორ იქმნება ქუჩის მხატვრობა.
სანამ მხატვრული ნამუშევარი სხვადასხვა არქიტექტურული ნაგებობის ფასადზე დასრულებულ სახეს მიიღებს, რამდენიმე აუცილებელ ეტაპს გადის. ყველაფერი ადგილის შერჩევით იწყება. ხელოვანები ქალაქს დიდხანს ათვალიერებენ და ცდილობენ შედარებით უსახური ფასადები შეარჩიონ. ადგილის შერჩევის შემდეგ კი ნებართვის მოპოვებაა საჭირო, რაც street art-ის ოსტატებს ქვისა თუ ბეტონის ტილოებზე მუშაობის საშუალებას მისცემს. შეეხება ესე იგი ლოკაციების შერჩევას, ორი გზა არსებობს. ამის ერთი არის ჩვენ თვითონ დავდივართ ორგანიზატორები ეგრეთ წოდებულ სკაუტინგზე ქალაქებში და ვათვალიერებთ კედლებს, რომელიც ჩვენთვის საინტერესოა, რომელიც ჩანს ისე რომ შეიძლება მისი გალამაზება და მოხდება ამ ადგილზე დიდი მურალის მოხატვა, ანუ მასშტაბებს ვითვალისწინებთ და ლოჯისტიკურ საკითხებს. შემდეგ უკვე მივდივართ ფლობელებთან უშუალოდ. ფლობელებისგან ვიღებთ ნებართვას ოფიციალურად, ეს პროცესი ასეთია. შემდეგ უკვე მერიებისგან ვიღებთ ნებართვას. მეორე მხარე არის, როდესაც თვითონ ვიკავშირდებიან ანუ კედლების ფლობელები და მათი ინტერესია რომ იქნებ მოხვიდეთ ნახოთ ჩვენი კედლები და თუ აკმაყოფილებს რაღაც იმ სტანდარტს ვაკ რაღაც მოიხატოს მაშინ უკვე იგივე პროცესი უნდა გავიაროთ უკვე ამ შემთხვევაში მათი ნებართვა თანხმობა უკვე მიღებულია ამიტომ ძალიან დიდად ვარ დამოკიდებული ადამიანების სურვილზე იმის გათვალისწინებით, რომ მოსახატის სივრცე ხშირად მიწიდან საკმაოდ დაშორებით რამდენიმე მეტრის სიმაღლეზეა, street artistებს მძიმე ტექნიკის თუ ხარაჩოების გამოყენება უწევთ. გლდანის ამხილის მოხატვა ამჯერად მერიის მხარდაჭერით ხორციელდება. სხვა შემთხვევაში კი ხელოვანთა ჯგუფი ტექნიკას თავად ქირაობს. იმისათვის, რომ ხატვარმა ნახევრად საში გამოკიდებულმა საკუთარი ჩანაფიქრი კედელზე გადაიტანოს, დაახლოებით 250-დან 400 ლარამდე გადახდა მოუწევს. სწორედ ასეთია ამ წეს დაქირავების დღიური საფასური. გამომდინარე იქიდან გვიწევს სიმაღლეებზე მუშაობა, გვიწევს ტექნიკის გამოყენება, ტექნიკის მართვა და ამაში გვეხმარებიან ძალიან კარგი ადამიანები, ცხოველები. თუ ფასადი კარგ მდგომარეობაშია, სპეციალური საღებავი მასზე ნახატის შენარჩუნებას წლების განმავლობაში უზრუნველყოფს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ხატვარს ნამუშევრის შექმნასთან ერთად ზედაპირის დამუშავებაც უწევს. ეს საღებავები უძლებენ ცუდამინს რა, არ ირეცხება ადვილად, არ მახსოვს რომ ჩამორეცხილი იყოს, არ მახსენდება ეგეთი შემთხვევა. მაგრამ ალბათ რაღაც წლების მერე თავისით ან სხვა რაღაცას დაახატავ ზემოდან ან ამინდი გააფუჭებს. ვიცით რომ ეს დიდი მონაკვეთი არის. დასაფერი ერთ ფერშია და ვაკეთებთ მაგას. უკვე ნელა ადგილიც უნდა შევიცვალოთ. ტყუპი ძმები ვიტალი და სერგეი გრეხები საქართველოში უკვე მესამე ნამუშევარს ქმნიან. ამჯერად თემქის მესამე კვარტალში 9 სართულიან კორპუსს ხატავენ. მათი ხელწერა სურეალისტურია. ესკიზებს მხატვრები თავიანთი გემოვნებით არჩევენ. მთავარია ურბანული სტილის გათვალისწინებით შექმნილი ნახატი ძალადობრივ გზავნილს არ ატარებდეს და შეასრულოს მთავარი მისია. არა უბრალოდ ტერიტორიის მითვისება, არამედ მაყურებლის ერთგვარ დიალოგში ჩაბმა და მათთვის სიუჟეტის ჩვენება. დიდი ტერიტორიის მოსახატად ჩვენ ვიყენებთ წყალში გახსნათ ფასადის საღებავს, აკრილს, კონტურებისთვის და დეტალებისთვის კი სპრეის საღებავებს. ეს საღებავები ზედაპირზე საკმაოდ დიდხანს ნარჩუნდება. დაახლოებით 10 წლის განმავლობაში პირვანდელი ეფექტით არის, მაგრამ ბუნებრივია მზე, ქარი და წვიმა მას თანდათან ახუნებს. ჩვენ დიდხანს ვფიქრობთ, რა დავხატოთ, რა მესიჯი გავაგზავნოთ. აქ აბსტრაქტულ ნამუშევარს ვქმნით, სადაც პლანეტის საერთო პრობლემას დეტალებით გამოვსახავთ. ეს იქნება ცელოფნის პარკები, ჰაერის დაბინძურება. ჩრდილი, ფერი, ხაზი, ეკოლოგიურ გზავნილს ტყუპები საცხოვრებელ კორპუსზე რამდენიმე დღეში დაასრულებენ. ქუჩის მხატვრების უმრავლესობის მსგავსად ისინიც საქმიანობის დაწყებას ადრიანად დილით ამჯობინებენ. ქარიან ამინჩი ხარაჩოზე საათობით გომა დამატებით სირთულეებს ქმნის. ასეთ სიმაღლეზე რომ მუშაობ თავისთავად სახიფათოა. ჩვენ დაგვახვედრეს ხარაჩო და მისი მართვა უკვე ჩვენზეა. გვიკეთია დამცავები, მაგრამ ახლა განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ქარიანი ამინდია, ხარაჩო ირყევა და ეს სლიერ თაბრუსხვევას იწვევს. ქვემოთ რომ ჩავდივართ სურათის აღსაქმელად, თავის ტკივილი რამდენიმე საათს გაყვება ხოლმე. ცოტა მზეე და ცოტა ნიავი, ეს იდეალური ამინდია სახატავად. მეორე მსოფლიო ომის პერიოდიდან დაწყებული street art-ი დღემდე ცდილობს დაიცვას ზღვარი ხელოვნებასა და ვანდალიზმს, აზრის თავისუფალ გამოხატვასა და ხულიგნობას შორის. თუმცა კედლებზე გადმოტანილი არტი რამდენადაც მარტივი არ უნდა გვეჩვენებოდეს, ქუჩის მხატვრობის ოსტატებისგან რთულ შრომას ითხოვს. ამ შრომის შედეგად ჩვენი ქალაქის ათობით ნაგებობა საკუთარ ახალ იერს და იდეას თბილისელებს 2 კვირაში გაუზიარებს.
როდის მომრავლდნენ მკითხავები და რით აკვირვებდნენ ისინი დედაქალაქელებს, ვინ იყო ბალანჩივაძე დერმატოლოგი და როგორ ებრძოდა ის ქუთაისში ნაოჭებს და ასევე ძველი გაზეთებიდან თქვენ რამდენიმე წუთში გაიგებთ, რომელ საუკუნეში ცდილობდნენ გორის ციხის განათებას. დარჩით ჩვენს არხზე. ახლა კი მოდით ჩვენს ისტორიას გადავხედოთ, ისტორიას, რომელიც ეფუძნება ძველ გაზეთებს. ჩვენ ვთანამშრომლობთ ამ რუბრიკის ფარგლებში ეროვნულ ბიბლიოთეკასთან და მის ციფრულ მატიანესთან. მე-20 საუკუნის დასაწყისში ქუთაისში პირველად გამოჩნდა დერმატოლოგი ვინმე ბალანჩივაძე, რომელსაც თურმე სამკურნალო კაბინეტი გაუხსნია და პაციენტების მიღება დაიწყო. ბალანჩივაძე კანის პრობლემებს არა მედიკამენტებით, არამედ მასაჟებით კურნალობდა. სწორედ მის განცხადებას ვაწყდებით 1913 წლის ყოველდღიურ გაზეთში იმერეთი. ვკურნავ მასაჟით და საექიმო ვარჯიშებით სახეზე, მუწუკებს, ნაოჭებს, მეტ სიწითლეს, ნაყვავილებსა და ყოველგვარ სახის ავადმყოფობას. ციტატის დასასრული. როგორც გაზეთიდან ვიგებთ, ექიმის საქმიანობა საკმაოდ შედეგიანი ყოფილა და შესაბამისად პაციენტებიც მრავლად ყავდათ. ხშირად საჭირო ხდებოდა სამუშაო საათების და დღეების დამატებაც. ღამით არაერთი ისტორიული შენობა საქართველოშიც განათებული ეს ტენდენცია მხოლოდ 21 საუკუნის მიდგომებს არ მინდა რომ მიაწეროთ და ამიტომ გიამბობთ ახლა რომ ღირსშესანიშნაობების განათებაზე საქართველოში ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ფიქრობდნენ მაშინ როცა ელექტროენერგიაც კი სიახლე იყო. გორის ციხის განათება თურმე ჯერ კიდევ 1898 წელს დომებიათ და სწორედ ამის შესახებ წერდა გაზეთი ცნობის ფურცელი. კავალერიის გენერალ ამილა ხვარს განზრახვა აქვს გაიყვანოს თავისი ხარჯით წყლის მილი მდინარე მტკვრიდან გორის ციხეში. გააშენოს იქ ბაღი და გაანათოს მთელი ციხე ელექტრონით. ციტატის დასასრული. აღნიშნული გეგმის განხორციელება საკმაოდ დიდ ადამიანურ და ფინანსურ რესურსთან უნდა ყოფილიყო დაკავშირებული. ხა დღევანდელი გადმოსახედიდან ამას კარგად ხვდებით, ხო? მე-19 საუკუნის თბილისში მკითხავები მომრავლებულან. ბევრი მათგანი თავისთავად თაღლითი გახდათ, თუმცა ნაწილი საზოგადოების მაინც დიდ ყურადღებას აქცევდა მათ, რადგან საკმაოდ უცნაურად აკვირვებდნენ თბილისელებს. ნახოთ ერთი ასეთი შემთხვევა, რომლის შესახებაც 1886 წლის ნომერში გაზეთი ივერია წერს. თბილისი სწორედ მკითხავების ბუნაგია. ახლაც ერთი თათარი მკითხავი გამოჩენილა საიდანღაც გამოიყვანს ერთს უცხო 9-10 წლის ყმაწვილს, ფრჩხილებზე რაღაცა წამალს წაუსვამს და ამ ყმაწვილის პირით გიამბობთ თურმე თქვენს ბედს და უბედობას. აქვე ვიგებთ, რომ ის პიროვნება, რომელიც გაზეთს ამ ამბის შესახებ ატყობინებს, თავად ესტუმრა მკითხავს და საგაზეთო პუბლიკაციაში სწორედ თავის შტაბ-ეშტილებებს უზიარებს, როგორ გამოიცნო ამ ბიჭუნამ რა დაწერა დაკეცილ ფურცელზე. ანუ რაღაც დაწერა და მერე დამალა ეს და მკითხავის ასისტენტმა გამოიცნო რა ეწერა ფურცელზე. ახლა კი ბაჩის ვერთდებით ვალიშვილს. ბაჩი რა გაქვს ამ დროისთვის ჩვენთვის საინტერესო? არის მის დიახ, მეგობრებო, თქვენ გამოიცანით. დღეს ორშაბათი არ არის, მაგრამ სამშაბათის ორშაბათის სისულელე მაინც თქვენ გეგონა დავავიწყდა გუშინ დრო არ იყო უბრალოდ ამისთვის. და დღეს მოკლედ სამშაბათის ორშაბათის სისულელით შემოგიერთდით. და დღევანდელი სისულელე ასე გამოიყურება. ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანების ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული თვისება სხვა ცხოველებთან შედარებით არის რომ ჩვენ შეგვიძლია ვაკონტროლოთ ჩვენი ხმა და ჩვენი იოგები, ჩვენ ბგერითი იოგები, რაც სხვა ცხოველებს არ შეუძლიათ. თუ შეუძლიათ, ეხლა ახალმა კვლევამ ასეთი რაღაც დაადგინა, რომ ორანგუტანგებს შეუძლიათ დაუკრან ასეთ ინსტრუმენტზე, რომელსაც ქვია კაზუ, რომელიც მუშაობს ასე. ის ძალიან გავს ფლეიტას ან სასტოს, მაგრამ სიამდვილეში უბრალოდ ჰაერის ჩაბერვით არაფერი არ ხდება. ეს არის მემბრანოფონი. ანუ უნდა ილაპარაკოთ ან იზუზუნოთ ამ ინსტრუმენტში, რომ ამე ხმა გამოუშვას და ორანგუტანგებზე როცა ჩაატარებს, როცა მისცეს კაზუ.
მათ შეძლეს სხვადასხვა ტონალობის, სხვადასხვა ბგერების გამოცემა თავისი ნებით თან და არა ვარჯიშით. და ახლა იხილავთ ვიდეოს და პირველ ნაწილში ორანგუტანგი უშვებს ბუტბუტა ხმებს, რომელიც ძალიან გავს ადრეული ადამიანების და სავარაუდოდ როგორც ჩამოყალიბდა ჩვენი საუბრის მანერა იმ ხმებს და მეორე ვიდეოში როგორ ცდილობს აუგზავნა კაზულზე. ანუ მოწონს რომ ის ვიბრირებს, ხო და რაღაცა ხმებს გამოსცემს, ეთქობა რაღაცა ამაზე. და ეს ასე რომ გამოსცე ეს ხმა, ამისთვის საჭიროა რომ ცნობიერად აკონტროლებდე შენს გერავ იოგებს. რაც იმას ნიშნავს რომ საბოლოო ჯამში ორანგუტანგებს შეიძლება წლების განმავლობაში განუვითარდეთ ჩვენნაირი მეტყველება. ორანგუტანგები ასევე ბაძავენ ადამიანის მეტყველებას, რაც არ არის არც ინსტინქტური, არც რაღაც ფუნქციას არ ასრულებს, უბრალოდ ასე ეთქვებიან და ბაძავენ თავისი მომვლელების საუბრის მანერებს და ტონალობებს. რაც ძალიან ბევრს გვეტყვის პირველ რიგში ჩვენზე, ჩვენი საუბარი როგორ ჩამოყალიბდა და მე ახალ მოსაუბრეებს გაგვიჩენს. ანუ ერთ დღესაც შეიძლება მეზობელ მანანასთან ყავის დასალევად გასვლის ნაცვლად გავიდეთ ზოოპარკში და დავიძდეთ ორანგუტანგთან ვიჭორავთ 1000 რამეზე. მაგალითად როგორ ექცევიან მას მომვლელები და მოგვიყვება ჩვეულებრივად თავის ბოხი ხმით ან შეიძლება თავარი დამოვიწყდა. ყველა ორანგუტანგის ეს საუბრის მანერა ბჭყალებში განსხვავდება როგორც მაგალითად ტატარები სხვადასხვა დროს იწყებენ საუბარს და სხვადასხვანაირად. ზუსტად ასევე განსხვავდება ზრდასრულ ორანგუტანგებში მათი საუბრის მანერები და მათი ტონალობა და ასე შემდეგ. აი ასეთი სამშაბათი ორშაბათი სისულელე მოგიმზადეთ მე ჩემო მეგობრებო. ხაჩერს მე მყავს ორანგუტანგები ნანახი ბერლინის ზოოპარკში. და ეს იყო დაუვიწყარი და რატო? ესე იგი, ერთ ვოლიერში იყო ქალიც და მამაკაციც და ჯერ ისეთი ამას ეგრევე ხვდები, როგორც კი შეხედავ რა. ანუ ვიზუალურად თითქოს არაფრით ისინი ერთმანეთისგან არ განსხვავდებიან და ეხლა მაინდა-მაინც რაღაცა ფენიტალიებზე და იმაზე არ დავკვირვები ვართ, ხო, მაგრამ ქცევა არის ისეთი გამოხატული. ქალი იქცევა, ჯერ რაღაცა თუ კაცი დაინახა ვოლიერთან, აუცილებლად ეპრანჭება. რაღაცა ხელის გაწოდებები და ფლუიდების გაშვება და ნუ აი ისეთი სასაცილოა, რომ ვერ წარმოგიდგენია, რომ არის ცხოველი და არა ადამიანი და აბსოლუტურად გააზრებულად რაღაცნაირად მოგიტრიალდება და მე თავს უკან დაგიტოვებს მზერას და ძალიან საყვარლები არიან. და შენ გინახავს ორანგუტანგები როგორ აფრთხილებენ საფრთხის მომავალი საფრთხის შესახებ სხვა ორანგუტანგებს. საფრთხეს როგორ აფრთხილებენ, არა? ისმე ორანგუტანგებს შეუძლიათ ხელების გამოყენებით ადამიანები როგორც შვებიან ხოლმე, ბგერები შეცვალონ, თავის ინდივიდუალური აქვთ ან ფოთლების მეშვეობით გააძლიერონ ეს ფოთოლი დაახვიონ და უფრო ხმამაღლა მეგაფონივით რომ გააგებინონ სხვა ორანგუტანგებსაც რომ რაღაც მომავალი საფრთხეა. და შიმპანზეები საერთოდ სხვადასხვა ბგერებს არც არ იყენებენ, თავის ბუნებრივად შვებიან ეს. ზუსტად 12-ია. მოდი ცხოველების თემა გავაგრძელოთ აუცილებლად. ოღონდ დღის ამბების შემდეგ ეთუნაინს პირველი წარმოგიდგენთ საინფორმაციო გამოშვება ჩვენს არხზე. ნინო, მოგესალმები. ახალი ამბებით გიერთდებით. პირდაპირ ეთერში ანაკლის პროექტის ბედი და მთავრობის პოზიცია ამ წუთებში ინფრასტრუქტურის მინისტრი აკეთებს განცხადებას. მოვისმინოთ, რას ამბობს მაეც კიდიშვილი. მაღალი საჯარო ინტერესის გათვალისწინებით საჭირო ჩავთვალეთ რომ დღეს საზოგადოებისთვის კიდევ ეს გამოგვეწოდებინა ინფორმაცია იმ ვალდებულების თავობაზე, რომელთა შესრულების ვადა დგება დღეს 15 ოქტომბერში. მომდევნო წლის ბოლოს, როგორც ივნისის ბოლოს, როგორც ცნობილია, საინსტიტუციო ხელშეკრულებაში შეტანილი ცვლილებების გათვალისწინებით 2019 წლის ბოლომდე ანაკლის განვითარების კონსორციუმს მიეცა ვადა მოიპოვოს სპორტის პირველი ფაზის მშენებლობისთვის საჭირო დაფინანსება, როგორც საკუთარი კაპიტალის მოზიდვის ნაწილში, ასევე წლის ბოლომდე კონსორციუმმა უნდა წარმოადგინოს ბანკებთან $400 მილიონზე სასიცოცხლო გაფორმებული სასიცოცხლო ხელშეკრულება. ამავე ცვლილებით განისაზღვრა შუალედური ვადები, კერძოდ 15 ოქტომბერს კონსორციუმმა უნდა შეასრულოს ორი ვალდებულება.
უნდა წარმოადგინოს საკუთარი კაპიტალის მოზიდვაზე პოტენციურ ინვესტორებთან $120 მილიონი ოდენობის კაპიტალის მოზიდვაზე ხელმოწერილი სავალდებულო ხელშეკრულებები, რომელთა ძალაში შესვლა არის დამოკიდებული ბანკებისგან $400 მილიონი ოდენობით ცეცხლის მოზიდვაზე. მეორე ვალდებულება არის წარადგინოს საერთაშორისო ბანკებთან ხელმოწერილი წინასწარი შეთანხმებები $400 მილიონი ოდენობით ცეცხლის მოზიდვაზე იმ პირობებით, რომელიც იქნება მისაღები მთავრობის ნაწილში საქართველოს მთავრობისთვის. ჩვენს მიერ ჩამოთვლილი შუალედური ვალდებულებების დროული შესრულება მნიშვნელოვან განაპირობებს 2019 წლის ბოლომდე კონსორციუმის მხრიდან დაფინანსების მოპოვების თაობაზე ვალდებულებების შესრულებას. ამდენად მხარეთა შორის არსებული შეთანხმების შესაბამისად 2019 წლის 15 ოქტომბერს კონსორციუმის მხრიდან შუალედური ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში საქართველოს მთავრობას აქვს უფლება მოშალოს საინვესტიციო ხელშეკრულება. გუნდიდან კონსორციუმის მხრიდან დოკუმენტაციის წარმოდგენის ვადა იწურება 2015 ოქტომბერს, ამდენად ჩვენ ვალდებული ვართ დავალებით დღის ბოლომდე, რომ მხოლოდ 2019 წლის 11 ოქტომბერს ანუ ხვალ გაცნობოთ ამ ვალდებულების შესრულების ვადების თაობას. ამასთან ერთად მინდა გავხმაურო კონსორციუმის მიერ გუშინ 14 ოქტომბერს გავრცელებულ განცხადებებს და საზოგადოების სამწუხაროდ მორიგცდელობას სამწუხაროდ საზოგადოების შეცდომაში შეყვანის თაობაზე. დიახ, 2019 წლის 10 ოქტომბერს ჩვენ ნამდვილად მივიღეთ თანატლის განვითარების კონსორციუმის წერილი, რომელიც თუმცა ის არ შეიცავს სპორტის განვითარების გეგმების კონკრეტულ გეგმებს, ამ კონკრეტულ ხედვებს და მისი შინაარსი სამწუხაროდ სრულად განსხვავდება გუშინ კონსორციუმის ხელმძღვანელობის მიერ გაჟღერებული შინაარსისგან. საკუთრებრივი ხელშეკრულების კონფიდენციალურობის მომხდაზე მითითებით, ანაგლის განვითარების კონსორციუმმა შეგვიზღუდა როგორც წერილის გაჟღერების, ასევე მისი შინაარსის გაჟღერების ფაქტი. სამწუხაროდ ამავდროულად კონსორციუმმა თავად მოახდინა საზოგადოებისათვის ამავდროულად სტარი ინფორმაციის მოწოდება. სწორედ საზოგადოებაში შეცდომის შეყვანის თავიდან ამცირების და მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის გამომდინარე, ჩვენ მივმართავთ კონსორციუმს თავად გააჟღეროს და თავად გაასაჯაროოს წარმოდგენილი წერილი. მე არ ვარ იურისტი, მაგრამ როგორც მოქალაქე და მთავრობის წევრი ვარ დარწმუნებული, რომ ანაგლის განვითარების კონსორციუმსა და მთავრობას შორის მიმდინარე მოლაპარაკებები ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, მისი საჯარო ინტერესი ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ხელშეკრულება ნებისმიერი სახელმწიფო ნორმა. ჩვენ როგორც ხელისუფლება დღემდე ამ დამოკიდებულებით მოქმედებდით და გამომდინარე პასუხისმგებლობით და გამჭვირვალობით ვეკიდებოდით ამ საქმეს. შეიძლება განცხადებაში ვიწერიათ, რომ ბანკასურების მგზავრობას უარესად კონფიდენციალობის მოთხოვნაზე. ჩვენ გუშინ კონსორციუმისგან ამ კონფიდენციალობის დაცვის არგუმენტით ვერ მოვისმენთ, მაგრამ დაპირობებით მოვიდა ეს ორი ახალი ინვესტორი პროექტში. შეგიძლიათ თქვენ მაინც მითხრათ, რა ზიანდებებით მოვიდნენ და კაპიტალის შევსების ნაწილში რა ეტაპზე არიან ამ ახალი ინვესტორების დახმარებით? მე როგორც მოგახსენებთ, სამწუხაროდ უშუალო კონსორციუმმა ისარგებლა მითითება გააკეთა ხელშეკრულების კონფიდენციალურობის მუხზე და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვეზღუდა თავად წერილის მიღების ფაქტის გასაჯაროება. მხოლოდ კონსორციუმის მიერ გუშინ ამ ინფორმაციის გასაჯაროების გამო, რა თქმა უნდა, ჩვენ დღეს დავადასტურეთ ის ფაქტი, რომ ჩვენ ეს წერილი მივიღეთ. სამწუხაროდ მე ვარ შემოკლებული შესაძლებლობაც, რომ წერილის შინაარსი გაგაცნოთ. მე შემიძლია გითხრათ მხოლოდ, რომ ამ წერილში ნამდვილად არ არის ასახული არც კონკრეტული გეგმები, არც კონკრეტული ხედვები, არც ის თუ როგორ აპირებს კონსორციუმის ვალდებულებების შესრულებას და მაგრამ ამავდროულად იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ვთქვით, რომ საჯარო ინტერესი არის აღმატებული, ჩვენ ჯერ კიდევ ვაწარმოებთ მოლაპარაკებას იურისტებთან, იმისთვის, რომ განსაზღვროთ, რამდენად შეგვიძლია წერილის შინაარსის ორი ინვესტორია მხოლოდ კონსორციუმისგან შემოთავაზებული. თავად საუბრობენ, რომ ყავია
არ მიხედავთ ფონდის ვინაობას. სამინისტროში რა ინფორმაცია? ეკეთე, ამ ეტაპზე კონსორციუმის მხრიდან ოფიციალურად არის წარმოდგენილი მხოლოდ ორი ინვესტორი, რომელზეც ჩვენ უკვე ადრეს ჰქონდა საუბარი. ერთი არის მერიდიან კაპიტალ ლიმიტედი, მოგეხსენებათ ყაზახურ-ჰოლანდიური ჰონკონგური წარმოშობის კომპანია და მეორე კომპანია არის ჰოლანდიური კომპანია ვანორდი, რომელიც ასევე არის წარმოდგენილი კონსორციუმის მხრიდან როგორც შესაძლო ინვესტორი. სხვა დოკუმენტაცია ან სხვა ინვესტორი დღეისთვის წარმოდგენილი ოფიციალური სახით კონსორციუმში არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის არის ცნობილი, რომ კონსორციუმი აწარმოებს მოლაპარაკებას კიდევ სხვადასხვა საინვესტიციო ფონდებთან. ალბათ, ეს ინვესტორები მისაღებია თქვენთვის რაც ამ წერილში. რაც შეეხება ინვესტორებს, ხელშეკრულების შესაბამისად საქართველოს მთავრობა უნდა განიხილოს ინვესტორები, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ყავდა კონსორციუმის შემადგენლობაში მანამდე კონტიჯ გრუპი, როგორც მნიშვნელოვანი წილის მქონე 42%-იანი წილის მქონე ინვესტორი და შესაბამისად კონტიჯ გრუპის ჩანაცვლებაზეც მიმდინარეობს საუბარი. თუმცა კონტიჯ გრუპის ჩანაცვლების გარდა, როგორც მოგახსენეთ, უკვე 120 მილიონი დოლარის ოდენობის საკუთარი კაპიტალის შევსება შეიძლება ხდებოდეს სხვა ინვესტორების შემოყვანითაც, მათ შორის ამდენად ხელშეკრულება ითვალისწინებს იმას, რომ ყველა ინვესტორი უნდა იყოს შეთანხმებული საქართველოს მთავრობასთან. ისთვისაც ჩვენ გვაქვს ხელშეკრულების დადგენილი ვადა, რათა შევისწავლოთ ინვესტორების ვინაობა, მათი რეპუტაცია, ფინანსური მდგომარეობა და მათ შორის შევისწავლოთ ისიც, თუ რამდენად კონტის ჩანაცვლების შემთხვევაში, რამდენად თავისი გამოცდილებით და ფინანსური მდგომარეობით შესაბამებიან სტატუტურო მოთხოვნებს. ასეთან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ხელშეკრულების დადგენილი ვადა, ვანორდის შემთხვევაში ვადა იწურება 21 ოქტომბერს, მერიდიანი კაპიტალის შემთხვევაში ეს ვადა იწურება 29 ოქტომბერს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ დადგენილი ვადების ფარგლებში საზოგადოებას მივაწოდეთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით. ეს 120 მილიონის საკუთარი კაპიტალის შევსების პირობები შესაძლებლობა ჩანს თუ არა, ეს მაინც რომ დავიდასტუროთ. ჯერჯერობით არ ჩანს, დღეს უნდა მივიღოთ ინფორმაცია, როგორც უკვე მოგახსენეთ, მანამდე ჩვენ მივიღეთ კონსორციუმისგან მომართვა მხოლოდ ამ ინვესტორების დასტურის თაობაზე, ანუ რამდენად იყო თუ არ იყო ეს ინვესტორები მისაღები სახელმწიფოსთვის. თუმცა ის ვალდებულება, რაც დღეს აქვს შესაძლებელი, გულისხმობს უკვე კონსორციუმსა და ინვესტორებს შორის ხელმოწერილ სავალდებულო შეთანხმებებს ინვესტიციების პროექტში ინვესტიციების ჩადების თაობაზე, რაც დღეს ჯერ არ მივიღია, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, დღის ბოლომდე არის ვადა. სამუშაო დღის ბოლომდე და დავალებულებით დღევანდელ ჩვენი მხრიდან ინფორმაცია იქნება გავრცელებული ხვალ დღეს უკვე ჩვენ ამასთან დაკავშირებით კომენტარს არ გავაკეთებ. 20 მილიონზე თუ არის საუბარი, 20 მილიონი შემოსვლაზე SSA მარინზე თუ არის საუბარი და ჩვენი ინფორმაციით SSA მარინი რაც უკვე გაშორდა კიდევაც იმხოს, რომ ექსკლუზიური იყოს ანაკლიის სპორტი რაღაცა პერიოდის განმავლობაში. თუ ადასტურებთ ამ ინფორმაციას? ეს ინფორმაცია არსებობდა, ანუ ჩვენ ამის თაობაზე ასევე კონსორციუმისგან ჰქონდა ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ SSA International იგეგმავდა ეს ინფორმაცია ჩვენ ამ ეტაპზე ამ 120 მილიონი დოლარის კაპიტალის შევსების ფარგლებში ჯერ ოფიციალურად არ მივიღია. ჩვენ მივიღეთ მანამდე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც თქვენ ძალიან SSA International განიხილავდა პროექტის შესვლას და რა თქმა უნდა ასევე დიდასტურებს, რომ მისი პირობა იყო ასევე ნაკრისპორტის ექსკლუზიურობა, რაზეც ჩვენ როგორც ასევე არაერთხელ აღნიშნეთ, ჯერ კიდევ 2016 წელს კონსორციუმმა მთავრობისგან მიიღო უარი რაიმე სახის ექსკლუზიურობაზე და ამ უარის სანაცვლოდაც მათ შორის დამატებით საინვესტიციო ხელშეკრულებაში ჩაიდო საქართველოს მთავრობისგან 100 მილიონიანი მონაწილეობა ამ პროექტში. პირდაპირ ეთერში თქვენ მოისმინეთ მთავრობის პოზიცია ანაკლიის სპორტის პროექტთან დაკავშირებით ინფრასტრუქტურის მინისტრმა იმ ვალდებულებებზე ისაუბრა, რაც კონსორციუმმა უნდა შეასრულოს. როგორც გაიგეთ, ანაკლიის განვითარების კონსორციუმს მთავრობისთვის სავალდებულო დოკუმენტის წარდგენის ვადა დღეს ეწურება, რომელიც ინვესტორის მიერ კაპიტალის სრულად შევსებას ადასტურებს, ასევე კონსორციუმმა უნდა წარადგინოს წინასწარი არასავალდებულო დოკუმენტი, რომელიც ბანკების მხრიდან სასესხო დაფინანსების მოპოვებას ეხება. სავარაუდოდ დღის ბოლოსთვის სამთავრობო კომისია შეიკრიბება, თუ კონსორციუმი აღნიშნულ ორ მოთხოვნას დღის ბოლომდე ვერ შეასრულებს, განიხილება ორი სცენარი ვალდებულებების შესრულების კიდევ ერთხელ გადავადება ან ხელშეკრულების გაწყვეტა. რაც შეეხება ანაკლის განვითარებას
სტუმრების კონსორციუმში კონტი ჯგუფის შეცვლას კონსორციუმის მხრიდან ამ ეტაპზე ორი კომპანიაა წარდგენილი, მერიდიანი და ჰოლანდიური კომპანია ვანორდი. ხელშეკრულებით გათვალისწინებული პროცედურით ინვესტორთან დაკავშირებით გადაწყვეტილება სამთავრობო კომისიამ უნდა მიიღოს, კომისიას პრემიერი ხელმძღვანელობს. პანო ზარდიაშვილის შემდეგ შესაძლოა პარლამენტის ზაზა პაპუაშვილმა დატოვოს, თუმცა პარლამენტის კულუარებში გავრცელებულ ინფორმაციას ტელეპირველთან სატელეფონო საუბარში ოცნების დეპუტატი არ ადასტურებს. გავრცელებული ინფორმაციით, მიზეზი რის გამოც შესაძლოა პარლამენტის ზაზა პაპუაშვილმა დატოვოს მოსამართლეების კლანის სია. ამისთვის კიდევ სამით რატოა დავდამდე მაჟორიტარი დეპუტატი ვადამდე არ ეტოვებს და სპანდა ეხლა თქვენგან გავიგეთ არაფერი დავსი არაფერი ამ გამიგია საერთოდ ამ და სხვა თემებზე ვრცლად პირველ საათზე მოგიყვებით, ახლა კი ისევ ნინო არაზაშვილს ვუყურებთ. მადლობა ეთუნა, პირველზე გადმოგერთვებით ისევ. ოქტომბერი ძუძუს კიბოს შესახებ ცნობიერების ამაღლების თვედ არის აღიარებული და რადგან მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები ვარდისფერი აქციებით გამოხატავენ მხარდაჭერას, ამ თვეს ვარდისფერ ოქტომბრად მოიხსენიებენ. ძუძუს კიბო ქალებში ყველაზე გავრცელებული სიმსივნეა. ვარდისფერი ოქტომბრის ფარგლებში მთელ მსოფლიოში სოლიდარობის გამოხატვისა და ცნობიერების ამაღლების მიზნით სხვადასხვა მუნიციპალური შენობებს ვარდისფრად ანათებენ. მარათონებსა თუ ფლეშმობებს უძღვნიან. საქართველოც უკვე მე-14 თუ ერთდება ამ სოლიდარობის აქციებს ტელეპირველის პირდაპირ ეთერში თავისუფლების მოედნიდან ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაბისონი აგვერთვება. ნინო, მოგესალმები, რა სახის აქცია იგეგმება ვარდისფერი ოქტომბრის ეგიდით ჩვენს დედაქალაქში? ნინო, მოგესალმებით, ცოცხალ ჯაჭვს დღეს მეც შევუერთდი და აი ესე ხელი-ხელ ჩაკიდებულები ჩვენ თანადგომას ვუცხადებთ და ძუძუს კიბოს წინააღმდეგ ბრძოლისადმი მიძღვნილ აქციას ვუერთდებით. სულ ცოტა ხანში ცოცხალი ჯაჭვის მონაწილეები ცაში აუშვებენ სიმბოლურად ვარდისფერ ბუშტებს, რის შემდეგადაც დაიწყება უკვე ვარდისფერი მსვლელობა და მსვლელობის ბოლოს მოეწყობა ფლეშმობი. ეს დღევანდელი ღონისძიება მიზანს ისახავს დაავადების შესახებ ცნობიერების ამაღლებას. ახლა მე მინდა გადავიდე ჩვენს ერთ-ერთ აქციის მონაწილესთან, რომელმაც კიბოს მეოთხე სტადიის სიმსივნე დაამარცხა. თამუნა დუნდუა არის ახლა ჩვენთან ერთად. თამუნა, მოგესალმებით. თუ შეიძლება გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ღონისძიებების გამართვა და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად წინასწარი დიაგნოსტიკა ამ დაავადების პრევენციისთვის? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, უაღრესად მნიშვნელოვანია სოლიდარობის გამოცხადება პაციენტებისთვის, ვინც ეხლა იბრძვის ამ დაავადების წინაშე. ჩვენ ვიბრძოლეთ, ჩვენ გავიმარჯვეთ და სრულიად მთელი საქართველოს და მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველა პაციენტს ვუჭერთ მხარს და ვუცხადებთ სოლიდარობას, რომ ისინი ამ დაავადებასთან ბრძოლაში მარტონი არ არიან. ჩვენ ყველა ერთად გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა. ახლა ასევე ამ აქციაზე იმყოფება ვარდისფერი მსვლელობის ორგანიზატორი და ევროპა დონა საქართველოს დირექტორი ანა მაზანიშვილი. ანა, მოგესალმებით. რატომ შეირჩა ცოცხალი ჯაჭვის ადგილად თავისუფლების მოედანი და როგორც უკვე ვახსენე, დღეს იგეგმება ფლეშმობის მოწყობა და ვინ იღებს ფლეშმობში მონაწილეობას? ფლეშმობში მონაწილეობას იღებს პაციენტები, ვიღებთ ჩვენ, ვინც გავიარეთ ეს რთული გზა და გავიმარჯვეთ ამ დაავადებაზე და ჩვენ ვართ მაგალითები მათთვის, ვინც ახლა დგება ამ რთული დაავადების წინაშე. და ჩვენი მსვლელობაც და ცოცხალი ჯაჭვით სიმბოლური არის, იმიტომ რომ წმინდა გიორგი არის ესე ჩვენთვის გამარჯვების სიმბოლო და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ ამ დაავადებაზე. ახლა ალბათ ბუშტები უკვე უნდა უშვათ ჰაერში და თუ შეიძლება ასევე გითხრათ, რა სიმბოლური დატვირთვა აქვს ვარდისფერი ბუშტების ჰაერში გასვლას? უბრალოდ აი თავისუფლების მოედანზე თავისუფლება და რაღაცა სილაღეა, ვარდისფერი ფერი სიყვარულის, იმედის, რა ვიცი, ყველაფერი ლამაზის ფერი არის, ქალურობის ფერი არის და მოკლედ ამით უბრალოდ ყურადღებას ვამახვილებინებთ საზოგადოებას, რომ ეს დაავადება არ არის განაჩენი, ანუ კიბო არ არის განაჩენი და რომ ისინი ვისაც უწევს ამასთან ბრძოლა, ისინი მარტო არ არიან ამ ბრძოლაზე.
წმინდა გიორგის მემორიალიდან უკვე ცოცხალი ჯაჭვის მონაწილეები გადაინაცვლებენ კანცელარიასთან, სადაც შეუერთდებიან ვარდისფერი მსვლელობის დანარჩენ მონაწილეებს. იქიდან კი უკვე გადაინაცვლებენ თავისუფლების მეტროსთან, სადაც საბოლოო ღონისძიება ფლეშმობი გაიმართება. მადლობა ნინო გაბისონია მუშაობდა თავისუფლების მოედნიდან, სადაც როგორც მიხვდით დაიწყო ვარდისფერი აქცია, ეს ვარდისფერი ოქტომბრის ფარგლებში ეძღვნება ძუძუს კიბოს პრევენციას და რა თქმა უნდა სოლიდარობას. მსოფლიოში ყოველი მერვე ქალი ამ პათოლოგიით ავადდება და მისი სიხშირე კვლავაც მზარდია. სამწუხაროდ ეს დაავადებაც როგორც სიმსივნეთა დიდი უმრავლესობის გამომწვევი ზუსტი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. პაციენტებს ქალებს კი ერთი საერთო თვისება აქვთ. არ დებიან კიბო რომ განაჩენი არ არის და რომ პრევენციისათვის მნიშვნელოვანია ყველა ქალბატონმა ჩაიტაროს სკრინინგი და ამას გააზრებასთან ერთად ქმედებაც უნდა ახლდეს თან. ალბათ ჩვენი გადაცემაც მიგახვედრებთ დღეს, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნეთ, ვარდისფერი ოქტომბრის მიზანიც ესაა გააზარდოს ცნობიერება მოსახლეობაში ძუძუს კიბოს რისკების შესახებ. სწორედ ამ თემას განვაგრძობთ დღეს ჩვენ სტუმართან ერთად ეროვნული სკრინინგ ცენტრის რადიოლოგი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი ეკატერინე შველიძე უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში. მოგესალმებით. გამარჯობა, მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ქალბატონო ეკა, დაგვიანებული მიმართვიანობა არის ხოლმე მთავარი პრობლემა და არადა აღმოჩენა ადრეულ სტადიაზე ალბათ უკვე ყველა მიცის რამდენად მნიშვნელოვანია და მიუხედავად ამისა მაინც მომართვიანობა ეროვნული სკრინინგის მიმართ არის დაბალი. რამდენი პროცენტი ქალების აკითხავს? მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა, რომ ეთერს უთმობთ ესეთ მნიშვნელოვან პრობლემას, რომლის წინაშეც ყველა ქალბატონი დგას პრაქტიკულად, ყველა არის რისკის ჯგუფის ქვეშ. რისკის ჯგუფს განაპირობებს პირველ რიგში სქესი, ქალი. მომართვიანობა მინდა გითხრათ, რომ კი, დაბალია. იმისათვის რომ ჩვენ სკრინინგი იყოს ეფექტური საქართველოშიც, ისევე როგორც არის დანარჩენ მსოფლიოშიც და მისი ეფექტურობა ითვალისწინებს სიკვდილიანობის შემცირებას 30%-ით, მინიმუმ მოსახლეობის ამ სამიზნე ჯგუფის 70% უნდა იქნას გამოკვლეული. დღემდე ჩვენთან სკრინინგის პროგრამაში ჩაერთო მხოლოდ 16%. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს წელს, ეს არის არასრული წლის მონაცემები, მაგრამ ეს 23%-მდე გაიზარდა. ეს განაპირობა სხვადასხვა სარეკლამო კამპანიებმა, ცნობიერების ამაღლებისთვის ჩვენ ძალიან ბევრ ამას ვაკეთებთ. ხვდებიან ხელმძღვანელები გამგეობის თანამშრომლებს, იმიტომ რომ მათ უშუალო კონტაქტი აქვთ ადამიანებთან და ინფორმაცია რომ მიიტანონ მათ ქალბატონებამდე ამისთვის კეთდება ეს. ესევე სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებთან არის შეხვედრა და არა მხოლოდ სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებთან, იმიტომ რომ ახალგაზრდა ასაკიდანვე კულტურა ჩამოყალიბდეს სკრინინგის და მათ თავიანთ მშობლებამდეც მიიტანონ ასევე ეს ინფორმაცია, ასევე სოციალური ქსელები, ტელევიზიები, აი თქვენი გადაცემა. ამისა, რომ მე ჩემი ჟურნალისტური კარიერის განმავლობაში არ ვიცი, მე რამდენად ალბათ 50-ით ვაკეთებ ამ თემას. თქვენ ამბობთ, რომ მხოლოდ 23% მოგმართავთ იმ რისკ ჯგუფისა, რომელიც შეადგენს თუ არ მეშლება 750,000. 740,000 ქალი. 40-დან 70 წლამდე ასაკის ქალები. ამას ახლა რატომ ვაყენებ იცით ამ საკითხს? აი, ჩემი მეგობარი მაგალითად საზღვარგარეთ ცხოვრობს, ის არის საფრანგეთის მოქალაქე. მას წელიწადში ორჯერ მოსდის შეტყობინება ელფოსტაზე, სადაც მას წერენ, რომ დროა ისევ მოხვიდეთ სკრინინგ ცენტრში. ხომ არ გონიათ, რომ ასეთი პერსონალური მიმართვიანობა უფრო ეფექტურს გახდის თქვენი სერვისის პროგრამის მუშაობას? კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით. საქართველოში აქამდე მიმდინარეობდა ოპორტუნისტული სკრინინგი. ანუ ეს სარეკლამო კამპანიების ხარჯზე, სადამდეც მიგვაქვს ინფორმაცია, ის ქალბატონი. ოპორტუნისტულში გულისხმობთ, რომ მე მაქვს ნება და ვდივარ და ვეწერები და ვიკლებ. ეხლა ჩვენ ნელ-ნელა ეს გამოწვევა არის ამ პროგრამის, ჩვენ ნელ-ნელა გადავდივართ ორგანიზებულ სკრინინგზე. რაზეც თქვენ ისაუბრეთ, თქვენს მეგობარს რომ პირადად მისდის ელფოსტით, თუ სატელეფონო ზარით მოხდება ეს თუ რა ფორმითაც პირადი მოწვევა, აი ეხლა გადავდივართ ამ მოდელზე და ამის ელემენტები უკვე შემოვიდა, დავიწყეთ ამ მიმართულებით. ჩვენ ვუკავშირდებით ქალბატონებს, ცენტრი უკავშირდება ქალბატონებს და მათ პირადად იწვევენ.
სკრინინგის პროგრამაში. იცით რა, ეხლა მოდით მინდა ასევე მამու მობილიტეტის მინდა ისეც აღვნიშნო, რომ გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა ძალიან მნიშვნელოვანია. მამუ მობილი მიდის რეგიონებში, ადგილზე ამ ქალბატონებთან, მათ აწვდიან ინფორმაციას და ეს ქალბატონებიც ერთვებიან. აი ეს არის. ეხლა იცით რა მაინტერესებს, აი 16% იყო შარშან მომართვიანობა და ეხლა 23 არასრული წლის ფონზე. და მაინც საინტერესოა, აი ვინ მოდის, რომ მოდის თქვა, ხომ არ ეკითხებით, რომ საიდან გაიგო ამ სკრინინგის შესახებ. თუ რაღაცა ერთი და იგივე ჯაჭვი ტრიალებს, ანუ ერთი და იგივე ქალები ხომ არ დადიან, ესეც საინტერესოა შუაშურს. კი ბატონო, ესეც არის გარკვეულწილად კი. ესეც არის მაჩვენებელი ქალბატონები, რომლებიც პირველ ეტაპზე ჩაერთვნენ სკრინინგის პროგრამაში, ისინი მოდიან მეორე და მესამე რაუნდზე, მათ აქვთ ეს კულტურა, მათ აქვთ ნდობა, მათ გადალახეს შიში. პირველად ჩართვას ახორციელებენ ქალბატონები ძალიან ხშირად, როდესაც გაიგებენ, რომ მათ გარშემო რაღაც ვინმეს ნათესავს, მეგობარს ან ოჯახის წევრს მსგავსი პრობლემა შეექმნა. ისინი სოციალურ ქსელშიც აქტიური კამპანია მიმდინარეობს, მაგრამ რატომღაც იგნორირებას უწევენ ამას ქალბატონები. ძალიან ბევრი პრობლემა არის შიში. პირველ რიგში, რასაც ასახელებენ, რატომ არ მოდიან სკრინინგ ცენტრში. მათ ეშინიათ დიაგნოზის გაგების და მინდა აი აქვე აღვნიშნო, ძალიან მნიშვნელოვანია ადრეული დიაგნოსტიკა. რას გულისხმობს ეს ადრეული? ამ შიშის საპირწონეთ ალბათ ყველაზე მეტად გამოდგება სწორედ ეს, რომ გავიაზროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადრეულ ფაზაში ამის აღმოჩენა. თან იცით რა, კიდევ მინდა გავუსვათ ხაზი იმას, რაზეც შარშანაც ვისაუბრეთ, რომ უახლესი მამოლოგიური აპარატი დგას დღეს ეროვნული სკრინინგის ცენტრებში, ხო? რომელიც მე მგონი ჯერ სტადიაში რომ არ არის, ასე მახსოვს, ხო? ჩამოყალიბების სტადიამდე ნულოვანი სტადია. აი მოდით, ეხლა ვინც გვისმენს და ალბათ უსმენს ამ თემას მიათეთ. შესაძლოა არც ის იცის, რამდენად მარტივია ან რთულია ეს პროცედურა, რომ გაესინჯო. მოდით მოუყევით ახლა მაყურებელს. აი ვინც ახლა გადაწყვეტს, რომ აკრეფოს თქვენი ცხელი ხაზი, რომლის ნომერს ალბათ ეკრანზე გამოაჩენს ჩვენი ტექნიკური ჯგუფიც 220 35 ეს არის ჩვენი ცხელი ხაზის ტელეფონის ნომერი. იქ აწვდიან ყველანაირი ინფორმაციას, ყველა სკრინინგის შესახებ, რომელიც ცენტრში მიმდინარეობს. მე ორი სიტყვით გეტყვით ბოლოს რა კიდე რა სკრინინგი მიმდინარეობს ცენტრში, რომ იცოდეს მოსახლეობა ამის შესახებ. ხო, ეროვნულ სკრინინგ ცენტრში მიმდინარეობს როგორც სარძევი ჯირკვლის კიბოს სკრინინგი, ასევე საშვილოსნოს ყელის კიბოს სკრინინგი, ასევე მსხვილი ნაწლავის და წინამდებარე, ანუ პროსტატის კიბოს სკრინინგი, ეს არის მსხვილი ნაწლავის და პროსტატის, ეს არის 50-დან 70 წლამდე მამაკაცებში და ქალბატონებში, საშვილოსნოს ყელის სკრინინგი არის 25-დან 60 წლამდე ქალბატონებში და ასევე არის ფარისებრი ჯირკვლის კიბოს რისკის მართვის პროგრამა უпростоრად. ამ პროგრამაში ერთვებიან მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც რისკის ჯგუფს განეკუთვნებიან. ან აქვთ გენეტიკური წინასწარ-განწყობა, ან კვანძი, ან ქონდათ რაიმე საშვილოსნოს პათოლოგია, ან ძუძუს პათოლოგია, ესეც ერთვება აი ამ ფარისებრი ჯირკვლის მართვის ჯგუფში. და ვრეკავთ ამ ცხელ ხაზზე. 220-35 და ვთქვათ, გადავწყვიტეთ, რომ ძუძუს კიბოს სკრინინგი გავიკეთოთ, ხო? დიახ. ვეწერებით ვიზიტზე. იქ მიაწვდიან ინფორმაციას ქალბატონს, რომელ უბანში აწყობს, რომელი არის მისთვის უფრო მოსახერხებელი, სადაც შეუძლია ჩაიტაროს. ეს არის ვარკეთილი, კალოუბნის 12 ნომერში სკრინინგ ცენტრი, ეს არის წერეთლის 69 ნომერში წერეთელზე და ასევე გლდანის მეოთხე მიკრორაიონში, ეს არის 113A. ახალი ცენტრი გაკეთდა, უზარმაზარი მოსახლეობაა გლდანში და მათთვის მინდა ვთქვა და აღვნიშნო, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს. იქ არის უახლესი აპარატურა, ისევე როგორც ყველა დანარჩენ ცენტრში და იგივე ექიმები როტაციული პრინციპით ყველა ექიმი მოძრაობს, ანუ ყველა იგივე სერვისს მიიღებენ, რასაც წერეთელზე მაგალითად. ეწერებიან რომელ ექიმთან, ან რა გამოკვლევაზე. აი პროცედურა მინდა ეხლა რომ ავხსნა, ეს რაც უფრო გავამარტივებთ, ეხლა რაც უფრო კარგად ავხსნით, წარმოიდგინეთ რომ მით მეტი შანსია რომ ვიღაცამ თქვას რომ ნუ რა არის ბოლოს და ბოლოს მეც მივალ და მეც გავიკეთებ და დავიწყებ, მეც ხალი ვარ. თუნდაც პერსონალურად რომელიმე ექიმთან ჩაწერა ეს მათი სურვილი, რასაკვირველია, გათვალისწინებული იქნება და მათ მიაწვდიან ინფორმაციას იმ ექიმის განრიგის შესახებ და შეუძლიათ ესე ჩაეწერონ.
თუმცა პირველ რიგში ეწერებიან მამულუქთან, აი ეს პირველ რიგში ძუძუს კიბოს სკრინინგზე ეწერებიან. პირველ რიგში არ მოდის, ქალბატონი მოდის, გაივლის რეგისტრაციას და ხვდება იკეთებს მამოგრაფიულ გამოკვლევას. მამოგრაფიული გამოკვლევა არის აბსოლუტურად უმტკივნეულო და უსაფრთხო გამოკვლევა. ამის შიშიც აქვთ ქალბატონებს, მათ ეშინიათ დასხივების და ასე შემდეგ. ეს არის მინიმალური დასხივების დოზა, რომელიც არანაირ ზიანს მათ ჯანმრთელობას არ მიაყენებს. შემდეგ ამის შემდეგ სინჯავს მამულუქი ხელით. საჭიროების შემთხვევაში თუ რაიმე პათოლოგიაზე იქნა ეჭვი მიტანილი, ან ახალგაზრდა ქალებში იმისათვის რომ ინფორმაციულობა გავზარდოთ, ამისთვის კეთდება დამატებით ეკოსკოპიური გამოკვლევა, თუ ამის საჭიროება არის, ესეც უფასოა ქალბატონებისთვის და ასევე ციტოლოგიური გამოკვლევა, ბიოპსია სარძევეთ ჯირკვლის შემდგომი ციტოლოგიური კვლევით. ამას ყველაფერს დაზუსტება მინდა. მოვედით, გავიკეთეთ მამოგრაფია, რომელიც ძალიან მცირე დოზით დასხივებას ითვალისწინებს და პრაქტიკულად ზიანს ვერ მიაყენებს თქვენს ორგანიზმს. ერთი, შევდივართ მამულუქთან, რომელიც ხელით სინჯავს. ამის შემდეგ პასუხი როდის არის? აი ეს ხო ხვდებით ახლა ყოველ საშიში რა არის? ის კი არა რომ დასასინჯად მიიღებთ. ის რომ როდის იქნება პასუხი, ანუ ის ლოდინის პერიოდი, რომელიც აი ყველაზე დამძრგუნველია და განსაკუთრებით, როდესაც მიდიხარ ასეთ გამოკვლევაზე, მე მინდა ამიხსნათ, როდის იქნება პასუხი. დიახ, აი ამ ლოდინთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა არსებობს და მაგრამ ჩვენ ხელმძღვანელობთ საერთაშორისო გაიდლაინებით. ლოდინის პერიოდი არის 10 სამუშაო დღე. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ დეტალურად იქნას პირველი რადიოლოგის, პირველადი რადიოლოგის მიერ შესწავლილი მამოგრამა, თითოეული მამოგრამა და რადგან მომართვიანობა ძალიან ბევრია და 100-ზე მეტი ადამიანი იტარებს ამ გამოკვლევას, პასუხისმგებლობა ძალიან მაღალი აქვს ხო სკრინინგ ცენტრის თანამშრომლებს და მათ დეტალურად უნდა ინახოს ყველა მამოგრამა. ამის შემდეგ რამდენიმე დღეში მეორე რადიოლოგი პირველისგან დამოუკიდებლად თავიდან ნახულობს იგივე მამოგრამებს, რომ მინიმუმამდე იქნას შემცირებული შეცდომის ალბათობა. ორი სპეციალისტი გულობს ერთმანეთისგან დამოუკიდებლად და აკეთებს დასკვნას. აკეთებს დასკვნას. ორივე აკეთებს თავის დასკვნას. თუ სადმე რაიმე თანხმედრა არ ხდება, ამ შემთხვევაში იკრიბება მულტიდისციპლინური ჯგუფი და ხდება განხილვა. ან ქალბატონი იგზავნება დამატებით კვლევაზე, მაგრამ როდესაც ქალბატონებს აქაც აღნიშნავ, ურეკავენ დამატებით გამოკვლევაზე, ეს არ ნიშნავს, რომ იქ ავთვისებიანი პათოლოგია არის აუცილებლად. ავთვისებიანი პათოლოგიები როგორც წესი, ხშირ შემთხვევაში მაშინვე გამოვლინდება ხოლმე, მაშინვე არის ხილული და ქალბატონებს იმავე დღეს გადაამისამართებენ. ანუ საეჭვოა რაღაც, ხო? დიახ. რეკავენ და ეუბნებიან, რომ ქალბატონებს გამოიძახებენ დამატებით კვლევებზე, მაგრამ აქაც მინდა ვთქვა, რომ მათ არ ინერვიულონ ამის თაობაზე, დამატებით კვლევაზე გამოძახება არ ნიშნავს, რომ იქ აუცილებლად ავთვისებიანი პროცესი არის. რა დამატებით კვლევაზეა საუბარი ქალბატონებს? ეკოსკოპია, ან დამატებითი მამოგრაფიული სურათი, თუ მეორე რადიოლოგი ამას საჭიროდ ჩათვლის, საჭიროების შემთხვევაში ძუძუს ბიოპსია შემდგომი ციტოლოგიური კვლევით. და ამის პასუხები როდის არის? ყველა პასუხი მოსვლის დღიდან 10 სამუშაო დღის განმავლობაში აიღებს ქალბატონი პასუხს. რა შემთხვევაში, აი თქვათ, ერთხელ მოვიდა ადამიანი, ეხლა თქვენ როგორც ბრძანეთ, ძირითადად დადიან ადამიანები, რომლებიც უკვე ერთხელაც იყვნენ, მეორე და რაღაცა როგორც პრევენციის რაღაცა კულტურა გამოიმუშავეს ეს და რაღაც პროფილაქტიკური გაზინჯვების და მოდიან. მაგრამ აი მაინტერესებს თქვათ რა სიხშირით უნდა იაროს ქალმა სკრინინგზე და ყველა ქალზე ერთნაირად ვრცელდება თუ არა ეს სიხშირე? ხო, რაც შეეხება სიხშირეს. როდესაც არ არის არანაირი პათოლოგია და არც კიბოსწინარე დაავადებაზე არ არის ეჭვი, მაშინ ქალბატონები 2 წელიწადში ერთხელ ერთვებიან ამ პროგრამაში. თუ რაიმე პათოლოგია ვლინდება, თუნდაც კეთილთვისებიანი დაზიანება და ასე შემდეგ, ჩვენ თავაზობთ მათ სერვისს, ამას რომ 6 თვეში ერთხელ, ისე როგორც რადიოლოგი ჩათვლის საჭიროდ, 6 თვეში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ, თუ გარკვეულ რისკის ჯგუფს მიეკუთვნება ეს ქალბატონი, წელიწადში ერთხელაც შეუძლია გაიკეთოს, ჩაიდაროს ეს გამოკვლევა. და ბოლო შეკითხვა მაქვს ასეთი, ვთქვათ, აი სკრინინგი, რაღაც სტატისტიკა თუ გაქვთ სკრინინგის შედეგად, ვთქვათ, რამდენმა ადამიანმა
ადრეულ ფაზაში და საწყის ეტაპზე შეძლო რომ დაეძლია ეს პრობლემა გაცილებით უფრო მარტივად და აი როგორ ხდება დაძლევა ყველას გონია რომ აი მე თუ ამას აღმომიჩენენ მე იქნება ოპერაცია მე იწყება ქიმიოთერაპია ყველა შემთხვევას ასეთი კურნალობის მეთოდები ახლავს არა ეხლა ამაზეც ვისაუბრებ ვიტყვი ორი სიტყვით. გასულ წლებში ძალიან მაღალი იყო მაჩვენებელი მესამე და მეოთხე სტადიის. 4 წელია რაც საქართველოში არსებობს კანცერ რეგისტრი, რომელიც აღრიცხავს ამ შემთხვევებს და ბოლო წლებში პირველ და მეორე სტადიაში გამოვლენილმა სიმსივნეების რაოდენობა მიაღწია 51%-ს და ეს ძალიან კარგია. წინა წლებთან შედარებით, მაგრამ ეს არ არის საუკეთესო მაჩვენებელი, ამიტომ უფრო მეტი ქალბატონი უნდა ჩაერთოს სკრინინგის პროგრამაში. რა არის სკრინინგის მთავარი მიზანი? ეს არის ნულოვანი სტადიის აღმოჩენა, სადაც ჯერ წარმონაქმნი არ არის განვითარებული, სადაც არის მინიმალური დაზიანება. ეს არის საუკეთესო გამოსავალი. აქ მკურნალობას შედეგი აქვს 98%-მდე, თითქმის 100%-იანი გადარჩენის ალბათობა. აქ ტარდება ორგანოს შემანარჩუნებელი ოპერაციები, არ არის აუცილებელი სარძავი ჯირკვლის მთლიანად მოკვეთა, ძალიან მნიშვნელოვანია ესეც და ქალბატონები არიან სიცოცხლის უნარიანები და ჯანმრთელები, აბსოლუტურად გამოჯანმრთელებულები და აქვე მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ ძირითადად რატომ არის მთელ სოფლიოში ესეთი ყურადღება ამის მიმართ მიპყრობილი. ძირითადად ქალბატონები ამ დაავადებით ავადდებიან თავიანთი შემოქმედებითი და პროფესიული განვითარების ოპტიმალურ ასაკში. რაც ძალიან დიდ ზიანს აყენებს ქვეყნებს. ამიტომ არა მხოლოდ ჯანდაცვის სფეროა ამაში ჩართული. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ 21 საუკუნე გამოაცხადა პრევენციის საუკუნედ. მათ ჩათვალეს, რომ პრევენცია არის ყველაზე საუკეთესო გამოსავალი და სწორი მკურნალობა შემდგომ. დიდი მადლობა. ეროვნული სკრინინგ ცენტრის რადიოლოგი, პროფესორი, მედიცინის დოქტორი ეკატერინე შველიძე იყო ჩვენთან სტუმრად. ახლა ბაჩიზე გადავინაცვლოთ. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. მე გავაგრძელებ ახლა თემას, როგორ გამოეხმაურნენ სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ადამიანები და სხვადასხვა ქალაქები ვარდისფერ ოქტომბერს. წლების განმავლობაში ასეთი ტრადიცია ჩამოყალიბდა, რომ სხვადასხვა ქალაქებში ვარდისფრად ანათებენ რაღაც დიდ ცნობილ შენობებს. ერთ-ერთი იყო ვინსტონ-სალემში, ამერიკაში, Empire State Building-ის წინაპარი შენობა, RJ Reynolds-ის შენობა, ასევე დუბაიში გაანათეს თითქმის ყველა სასტუმრო, რაც კი არის ცნობილი სასტუმროები, ერთდროულად ავარდისფერ და სრულიად დუბაი და ასევე განათდა დუბაი იყო, ხო, ასევე როგორ დამოვიწყდეთ, აქვე ჩვენთან გალატას კოშკიც გაანათეს ასე ვარდისფრად. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის ლაგჟერი ბრენდები, კოსმეტიკის ლაგჟერი ბრენდები ასეთ აქციას ატარებენ. ის ვარდისფერ კოსმეტიკას თავაზობენ მომხმარებელს და მარტო ეს არ არის, ასევე შეგიძლიათ დუბაის ერთ-ერთ სასტუმროში მიირთვათ შუადღის ჩაისთან ვარდისფერი ნამცხრები. ასევე ეხმაურება ვარდისფერ ოქტომბერს. და ასევე ჩვენ თბილისშიც ანძად ვარდისფრად განათდა. თუ შეამჩნიეთ, მე შევამჩნიე. კადრი გვაქვს რომ მგონი, ანძად ვარდისფრად ანათებდა. ახლა რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, არსად არ წახვიდეთ, დარჩით ჩვენთან. პირდაპირ ეთერში ბრუნდებით 4 დღეში თბილისში მიხეილ თუმანიშვილის სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი საჩუქარი 2019 იწყება. ზუსტად ერთი თვე უმასპინძლებს ჩვენი დედაქალაქის სხვადასხვა სივრცეები ფესტივალს, რომელიც წელს 22-ად შედგება. თავარი ახლა უკვე პროგრამაა, რომელიც სწორედ ამ წუთებში ცხადდება პრესკონფერენციაზე, საიდანაც ჩვენი ჟურნალისტი ნათია ხართიშვილი გვერდება. ნათია, მოგესალმები, პირდაპირ ეთერში ხარ, როგორი იქნება წლევანდელი საჩუქარი ხელოვნების მოყვარულებისთვის?
დიახ ნინო, აი ამ წუთებში მიმდინარეობს პრესკონფერენცია სასტუმრო მუზეუმში თუმანიშვილის სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი საჩუქარი 2019, სადაც ორგანიზატორებმა უკვე დეტალურად ისაუბრეს საფესტივალო პროგრამაზე და იმ ღონისძიებებზე, რაც 19 ოქტომბრიდან ელოდება თეატრის და ხელოვნების მოყვარულებს. გარდა სხვა თეატრალური პროგრამისა, რაც ხელოვნების მოყვარულებს ელით 19 ოქტომბრიდან პრესკონფერენციაზე უკვე გამახვილდა ყურადღება პირველად შემდგარ, ასე ვთქვათ, კოპროდუქციაზე, რომელიც მოხდება ქართულ-უკრაინულ კოპროდუქციას გულისხმობს ეს და გულისხმობს უკრაინელი რეჟისორის ანდრი ჟოლდაკის მსოფლიო პრემიერას. მეფელირი ანდრი ჟოლდაკის წარმოსახვა ასე ეწოდება ამ სპექტაკლს, რომელიც ნოემბრის თვეში გაიმართება. ჩვენ პრესკონფერენციის დაწყებამდე გავესაუბრეთ ფესტივალის რამდენიმე ორგანიზატორს და შეგვიძლია რომ მოვისმინოთ მათი სინქრონები. ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ჩამოვიყვანეთ კაროლინ კარლსონი ჩამოდის. ეს არის ძალიან დიდი მოცეკვავე, ეს არის ლეგენდა, ასე ვთქვათ, უკვე ევროპის და მსოფლიო თეატრის და ცეკვის. მეორე ლაურეატი ყავს ანდრი ჟოლდაკი, დიდი უკრაინელი რეჟისორი, ასევე ჩამოდის კლოუნესა, შეიძლება ესე თქვას, ესე ითქვას შარლი ჩაპლინის შვილიშვილი. ფესტივალის გენერალური მენეჯერი სოფო თორცლაძე იმყოფება ახლა ჩვენთან ერთად. სოფო, მოგესალმებით. პრესკონფერენცია აი ამ წუთებში უკვე დასრულდა და თქვენ დეტალურად ისაუბრეთ საფესტივალო პროგრამის შესახებ. ახსენეთ ის, რომ ფესტივალის ფარგლებში საქართველოში ჩამოდის მსოფლიოში ცნობილი როგორც თეატრალური, ასევე ქორეოგრაფიული დასები. ვინ გახსნის ფესტივალს საჩუქარ 2019-ს? ჩვენი პატივია, რომ 2019 წლის ფესტივალს გახსნის ლეგენდარული მაგი მარინი, მისი საკულტო წარმოდგენით Maybe, ანუ შეიძლება. ეს არის საოცარი ნაწარმოები, რომელიც გახლავთ ფაქტიურად ცეკვა აწყობილი სემუელ ბეკეტის ძალიან ცნობილ ნაწარმოებებზე, რომელიც მთელმა ქართულმა მოსახლეობამ გადასარევად იცის. ეს გახლავთ გოდოს მოლოდინი, ეს გახლავთ კრეპის უკანასკნელი ფირი და წარმოიდგინეთ, რომ ბეკეტის სიჩუმეში ნაცეკვი დრამა შუბერტის სიმფონიაზე იქნება წარმოდგენილი რუსთაველის თეატრში 19-20 ოქტომბერს. ეს გახლავთ საკულტო წარმოდგენა კიდევ ერთხელ საფრანგეთის ეროვნული მემკვიდრეობა, კულტურული მემკვიდრეობა და ვეპატიჟებით ყველას ჩვენს ფესტივალის გახსნაზე ძალიან დემოკრატიულ ფასებში. ეს იყო ჩვენი წლევანდელი ძალიან სერიოზული გადაწყვეტილება, რომ ალარიდან იწყება ბილეთები, ასე რომ ყველასთვის არის ხელმისაწვდომი გახდეს ამ დიდი სახელოვნებო დღესასწაულის ნაწილი. სოფო, თქვენ ისაუბრეთ ანდრი ჟოლდაკის მსოფლიო პრემიერაზე. უფრო დეტალურად რო გითხრათ, როდის შედგება და სად შეძლებს მაყურებელი იხილოს ეს მსოფლიო პრემიერა ანდრი ჟოლდაკი მეფელირი? მე მინდა აუცილებლად ხაზი გაუსვა იმას, რომ თუ 22 წლის გამოშვება ჩვენი ფესტივალის რაღაცით არის რეალურად განსხვავებული ყველაფერი დანარჩენისგანაც რეგიონში მომხდარა სახელმსრულებლო ხელოვნების სფეროში. მინდა გითხრათ, რომ ეს გახლავთ სწორედ აი ეს საერთაშორისო კოპროდუქცია, რომელიც აწარმოა ფესტივალმა საჩუქარმა საქართველოს სახელმწიფოსთან ერთად. ეს არის საქართველოს სახელმწიფო პროგრამა კულტურის ინტერნაციონალიზაციისთვის საქართველოს ევროპაში და ევროპას საქართველოში და აი სწორედ აი ამ პროგრამის ფარგლებში შედგა პირველი საერთაშორისო კოპროდუქცია ანდრი ჟოლდაკის ნაწარმოები მეფელირი, ანდრი ჟოლდაკის წარმოსახვა და პატარა სურპრიზს გაგანდავთ, რომ მეფელირი ქალია. ასე რომ აუცილებლად და ეს იქნება ფესტივალის სავიზიტო ბარათი მომდევნო ეს აუცილებლად იქნება ფესტივალის სავიზიტო ბარათი. სპექტაკლი შედგება გრიბოედოვის თეატრის სცენაზე. თითოეულ სპექტაკლს ეს იქნება 3 დღის განმავლობაში, რადგან მხოლოდ 200 კაცი შეძლებს თითოეულ წარმოდგენაზე დასწრებას. ამიტომ სურველები თქვენ იცით როგორი ბევრია და ამიტომ 3 დღე ვთამაშობთ სპექტაკლს. ბილეთები არ არის შეზღუდული, მაგრამ ბილეთები შეზღუდულია მხოლოდ რაოდენობიდან გამომდინარე. ასე რომ აუცილებლად იჩქარეთ, აუცილებლად გახდით ის შემფასებელი, რომელიც სოფლიოში ცნობილია, ცნობილი ქართული აუდიტორია. პროგრამაზე დეტალურად ერთი თვის განმავლობაში ალბათ ასევე ვისაუბრეთ, თუმცა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, ეს არის ესპანური კულტურის ფოკუსი, ხო? რას გულისხმობს ეს ფოკუსი, რომ უთხრათ მაყურებელს და რამდენი დღის განმავლობაში გაიმართება ფოკუსის ფარგლებში ღონისძიება?
ღონისძიებები? ფოკუსის ფარგლებში გაიმართება 4-5 ღონისძიება. ეს ღონისძიებები გულისხმობს და ითვალისწინებს როგორც ცეკვას, ასევე თეატრს, ასევე მასტერკლასებს, ვერქშოპებს, ლექციებს თანამედროვე ესპანურ თეატრზე. აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ეს ესპანური ფოკუსი მიმდინარეობს ესპანეთის კულტურის სამინისტროსთან, ესპანეთის სახელმწიფო სააგენტოსთან, აქციონ კულტურალ ესპანურ თანამშრომლობით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აუცილებელია ეს აღვნიშნოთ, რომ ყოველ წელს ფესტივალის ორგანიზაციაში მონაწილეობას იღებს კონტინენტიდან რომელიმე ქვეყნის კულტურის სამინისტრო, იმიტომ რომ სხვანაირად რეალურად შეუძლებელია დავიცვათ ის ხარისხი და ავიღოთ ზუსტად ის მანდატი, ჩვენი მანდატი, დავამტკიცოთ ის საერთაშორისო მანდატი, რომელიც ფესტივალს 22 წელია გააჩნია. ჩვენთვის დიდი პატივია წელს ვითანამშრომლობთ კულტურის სამინისტროსთან ესპანეთიდან. ამიტომ საქართველოში ჩამოდის საუკეთესო წარმომადგენლები თანამედროვე ესპანური კულტურის, განსაკუთრებულად როდესაც ვაპარაკობთ ლექციაზე, მასტერკლასზე, ვერქშოპზე, შეიძლება ინტერესი ცოტათი იქნებდეს, მაგრამ დამიჯერეთ, ეს იქნება ძალიან საინტერესო. შეხვდეთ თეატრო ესპანიოლის სამხატვრო ხელმძღვანელს, 4 დიდი თანამედროვე ესპანური სცენის სამხატვრო ხელმძღვანელებს, დარიო ფაკალს, რომელიც ჩამოდის, არის 3 უნივერსიტეტის პროფესორი და ჩვენ ყველანი ვისაუბრებთ ერთად რა ხდება ესპანეთში. ძალიან დიდი მადლობა. მინდა გესურვოთ წარმატებული ფესტივალი საჩუქარი 2019. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ თუმანიშვილის სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი საჩუქარი 2019 დაიწყება 19 ოქტომბერს და 1 თვის განმავლობაში გაგრძელდება. მადლობა ნათია ხართიშვილმა გაგვაცნო ფესტივალის საჩუქარის მიმდინარეობის დაწყების შესახებ, როგორც ჩვენმა მაყურებელმა ნახა პრესკონფერენცია ამ თემაზე მესვეურებმა სწორედ რამდენიმე წუთის წინ დაასრულეს და პირველი შეტყობინებებიც ჩვენი გადაცემის მაყურებელს გამოუგზავნეს. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ ვიწყებთ მუშაობას იმისთვის, რომ ხვალ 12-15 წუთიდან პირველამდე თქვენ კვლავ არაერთი სააზროვნო და სანახავი შემოგთავაზოთ. მე გემშვიდობებით ნახვამდის.